დეკანოს გიორგი მამალაძეს, რომელსაც შეჩერებული აქვს მღვდელმსახურება გაეწიოს შუამდგომლობა საქართველოს პრეზიდენტთან შეწყალების თაობაზე. საპატრიარქოს ამ გადაწყვეტილებიდან თვეზე მეტი გავიდა, თუმცა სალომე ზურაბიშვილი ისევ დუმს. პრეზიდენტი, რომელიც მძიმე დანაშაულში ბრალდებულების შეწყალების გამო სკანდალში გაეხვა, ამდრომდე ფიქრობს, შეიწყალოს თუ არა ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეში ბრალდებული სასულიერო პირი. მას საერთოდაც უკვირს, რატომ კეთდება აქცენტი გიორგი მამალაძის შეწყალების საკითხზე, როცა სხვა პატიმრებით შეწყალების მოლოდინში არიან. შეწყალების აქტი როცა გამოიცემა, ყველას ერთად გაეცნობა, ვინ არის ამ შეწყალების აქტზე და მე მგონი არასწორი იქნება სხვა ოჯახებისთვის, რომელიც არანაკლებად ელოდებიან გადაწყვეტილებას, არ იქნება სწორი, რომ ჩვენ მხოლოდ მამალაძეზე ვისაუბროთ და არ მესმის, მართალი რომ ვთქვა, რატომ არის ასეთი აქცენტი და მხოლოდ მამალაძეზე არის გაუთავებლად საუბარი. ამ განცხადების ფონზე გიორგი მამალაძის შეწყალების მოლოდინი აღარ აქვს მღვდელმონაზონ ანდრია სარიას, რომელიც გიორგი მამალაძის უდანაშაულობაზე ყოველთვის ღიად საუბრობდა. სასულიერო პირისთვის მიუღებელია, რომ პრეზიდენტი დეკანოს სხვა პატიმრებთან ათანაბრებს. ჩვენ წლების განმავლობაში არა ადამიანურობა ვიხილეთ, მაღალი ერარქების მხრიდან პირიქით ნეგატიური განცხადებები დეკანოს მამალაძეზე, არც ერთი მხარდაჭერის, ესე ვთქვათ, ნაბიჯი მის მიმართ. ეს იყო ერთჩეულებრივი გაწირვის პოლიტიკა. შესაბამისად, მე არ მაქვს დიდი მოლოდინი და არც იმას ფიქრობ, რომ ახლო მომავალში ღმერთმაქნას გაათავისუფლონ, მაგრამ რაც გუშინ მოვისმინეთ პრეზიდენტის მხრიდან, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მას არ აინტერესებს, ის არც ფიქრობს ამ საკითხზე, იფიქროს, იმსჯელოს და ათანაბრებს სხვა, ესე ვთქვათ, პატიმრებთან. რა თქმა უნდა, ცუდი არაფერია იმაში, რომ ყველა პატიმარი გათანაბრდეს კეთილად თუ შეიწყალებენ, მაგრამ აქ საუბარია დეკანოს მამალაძეზე, რომელიც უდანაშაულოდ ის. პოლიტიკოსები კი ფიქრობენ, რომ სალომე ზურაბიშვილი შეწყალების შესახებ გადაწყვეტილების მიღებას დამოუკიდებლად ვერ შეძლებს და გიორგი მამალაძე ციხეს მაშინ დატოვებს, როცა პრეზიდენტი ბიძინა ივანიშვილისგან მითითებას მიიღებს. Ну ეს ფარსი იყო, ეთქობოდა და ვიცოდით, რომ ეგ დასრულდებოდა. სამწუხაროდ ის არ არის დამოუკიდებელი პრეზიდენტი თავის გადაწყვეტილებებში. ძალიან სამწუხაროა და კიდე ერთხელ მიუთითებს, ვისთან გვაქვს ჩვენი საქმე. საერთოდ ეს ქალბატონი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან შეუსაბამოა პრეზიდენტის პოზიციისთვის. ის იწყალებს ძიმე დანაშაულში ბრალდებულ ადამიანებს, არ იწყალებს ადამიანს, რომელზეც ფაქტობრივად საზოგადოებრივი კონსენსუსია, რომ მისი შეწყალება უნდა მოხდეს. რა უნდა გითხრათ? უნამუსობაა და მეტი არაფერი. მას არ აქვს მითითება ივანიშვილის მხრიდან და ვერ ჩამოყალიბდა ამასთან დაკავშირებით და ასევე არ არის მზად გიორგი მამალაძის ოჯახი, რომ მას რაღაცა კორუფციულ გარიგებაში შეყვეს, რასაც არ გამოვრიცხავ ადგილი ჰქონდა სხვა შეწყალებებთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით არსებობს სერიოზული კითხვები და ამიტომაც ვითხოვდით ჩვენ, რომ საგამოძიებო კომისია შეიქმნას პარლამენტში ამ შეწყალებების ირგვლივ, რომელიც ჩემი აზრით გახდებოდა ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საკითხი, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც ახალი პარლამენტის კომპლექტაცია მოხდება, მაინც შეიქმნება ეს საგამოძიებო კომისია და მაინც დადგება ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საკითხი. საპატრიარქოს თითქმის 3 წელი დასჭირდა დეკანოზის შეწყალების შუამდგომლობით პრეზიდენტისთვის, რომ მიემართა, თუმცა გიორგი მამალაძე ისევ გლდანის საპატიმროშია. მისი ადვოკატი ფიქრობს, რომ სინოდის შუამდგომლობა შეწყალ ბაზე დადგმული სცენარია. ამიტომ მიხეილ რამიშვილი ლოდინს აღარ აპირებს და აანონსებს, რომ გაასაჯაროებს იმ მტკიცებულებებს, რითაც ნათელი გახდება, თუ როგორ დაიგეგმა გარკვეული საერო და სასულიერო პირების მიერ ციანიდის საქმე. განკითხვის ჟამი დაიწყო, წერს გიორგი მამალაძის ადვოკატი.